როგორ გადავარჩინოთ დედამიწა ამ სახელწოდებით მოეწყო ასფალტზე მხატრობა ტყიბულში, რომელიც დედამიწის საერთაშორისო დღეს მიეძღვნა. მასში მონაწილეობა ჩვენი ქალაქის სამხატვრო სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს, რომლებმაც დედამიწის გადარჩენის საკუთარი ვერსია და ნაზრევი ფერადით არცით საკუთარ ნახატებში გადმოსცეს. აღნიშნული ღონისძიება ტყიბულში იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრის ორგანიზებითა და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის მხარდაჭერით გაიმართა. დღეს სამხატვრო სკოლის მოსწავლეები აღნიშნავენ დედამიწის დღეს, ანუ დედამიწის დღე იყო 22 აპრილს, მაგრამ დღეს აღნიშნავენ თავიანთი მცირე შემოქმედებით, უერთებიან მსოფლიოს მასშტაბით ეს დღე აღინიშნება 170 ქვეყანაში. საქართველო და ტყიბული თავისი ძალებით უერთდება ამ დღეს აღნიშნეს. ძალიან კარგი არის, როდესაც ეს თემა გლობალური საკითხი არის და ეს იღებენ ბავშვები მონაწილეობას ამ თემასთან დაკავშირებით. როდესაც ამდენი ბავშვი არის, აქ გამოსული ეს შტაბეჭდილება არის და ამ ღონისძიებაში დიდი როლი შეასრულა და დაგვასპონსორა, დაგვაფინანსა ტყიბულის განვითარების ფონდმა და იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირი სპექტრი. ასეთი ორგანიზაცია არის და თითქმის ტრადიციად იქცა, შარშანაც ჰქონდა ასეთი ღონისძიება ჩვენ და წელსაც გავიმეორეთ. მე და ჩემი მეწყვილე ხატავს დედამიწას, იმისთვის მივიღეთ ეს გადაწყვეტა, რომ მზეში, იმიტომ არის დედამიწა, რომ უფრო მეტი სითფორო იყოს და სითფოსგან გავაპირავნოთ დედამიწას. მზე. ამავე დღეს პარალელურად გამოფენა მოეწყო სამხატვრო სკოლაში. დედამიწა ჩვენი საერთო სახლია. ეს თემატიკა იყო მოსწავლეების შთაგონების წყარო. გუაშითა და აკვარელით შესრულებული იქ გამოფენილ ფერწერულ ნამუშევრებთან ერთად წარმოდგენილი იქნა ასევე გრაფიკაც. საგამოფენო დარბაზში ამ დღისადმი მიძღვნილ ნამუშევრებს ასევე იქვე ასრულებდნენ სამხატვრო სკოლის მოსწავლეები. დედამიწასთან დაკავშირებით გვაქვს თემა და ვცდილობ, რომ დედამიწას მსგავსი, დედამიწაზე არსებული ვითარება დავხატო და გადმოცა. მე ვხატავ დედამიწასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მინდა, რომ გადავარჩინო დედამიწა. იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრისა და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის სახელით დედამიწის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში აქტიური მონაწილეობისათვის ამ დღეს სამხატვრო სკოლის მოსწავლეები სერტიფიკატებით დაჯილდოვდნენ. დედამიწის საერთაშორისო დღე 1970 წლიდან აღინიშნება და ის მსოფლიოში ერთ-ერთი მასშტაბური გარემოსდაცვითი საზოგადოებრივი ღონისძიება. საქართველოში ეს დღე 1990 წლიდან აღინიშნება. დედამიწაზე საკუთარი გარემოს გაუმჯობესების მიზნით ღონისძიებაში მონაწილე მილიონობით მოხალისეს ჩვენი ქალაქით შეუერთდა.